Kismet. Ist ušli su banti, wo mir ich sent. Könnt so da gut recht ja ušli. А гайроши хмисмицемас он закошилеби. Жит ძალიან კარგი შედეგია ჩვენ როგორც ჩანს ამ ბოლო წლების პოლიტიკა, გამუდმებული პოლიტიკა იმის სამუშაოთ რომ მივიღოთ რაც შეიძლება მეტი მხარდამჭერი გაეროს რეზოლუციაზე და გაეროს რეზოლუცია მოგეხსენებათ ეხება ტოლილების დაბრუნების საკითხს და არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ყოველწლიური რეზოლუცია და მისი გაძლიერება არის ჩვენი ერთ-ერთი პოლიტიკური ამოცანა ჩვენი ქვეყნის. Და ძალიან კარგია, რომ ამჯერადაც ეს ყველაფერი ასე კარგად დასრულდა. ჩვენ მნიშვნელოვნად მოვიმატეთ მხარდამჭერები და დარჩა რასაკვირველია კლავ რაღაც ერთის განსხვავებით, ორის განსხვავებით, ის ვინც ხარს არ გვიჭერს. არაფერი ახალი იმ სიაში არ არის, ეს არის უმრავლესობა ქვეყნებისა, შვიდყოდი სამი მეოთხედი, რომლებიც არიან პირდაპირ რუსული ორბიტის გავლენის ქვეყნები, როგორც არის ჩრდილო კორეა, სირია და ასე შემდეგ. Ну, არ უნდა გავიკვირდეს, რომ მათ შორის არის სომხეთი და მე ყველას ძალიან მთხოვდი, რომ ეს არ გადაიტანონ ეს დამოკიდებულება საერთოდ სომხეთის მიმართ დამოკიდებულებაზე. ეს არის ძალიან კონკრეტული ამბავი, რომელიც სომხეთს თვითონ აწუხებს. მათ ისიც რომ აქვთ მთიანი ყარაბახის პრობლემა და ვერ უჭერენ მხარს ლტოლვითა დაბრუნებას, იმიტომ რომ მაშინ თავის ძირითადი პოლიტიკური ხაზი უნდა დაარღვიონ და ბუნებრივია ამას ყოველთვის ასე აკეთებდნენ და ახალი აფაში პრაქტიკულად არაფერი არ არის. ასაკვირველია ლაპარაკი იმაზე, რომ შეიძლება თავი შეეკავებინათ, არ შემოსულიყვენ და ასე შემდეგ. Ну, ამასაც აქვს, მე მაინც იმათლე რო გითხრათ, მხოლოდ ისეთი რიტორიკული მნიშვნელობა და არაფერი კონკრეტული ამაში არ ძევს. სამაგიეროდ მივიღეთ ძალიან ბევრი მომხრე, რაც ძალიან სერიოზული გამარჯვებაა ჩვენი საელჩოს, ძალიან სერიოზული ნამუშევარი. თან მინდა ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ ამდენი ხნის განმავლობაში იყო ლაპარაკი, მკვეთრი განცხადებები იმის გამო, რომ აი ხელი ეშლება ჩვენ საელჩოს, იმიტომ რომ ელჩი დამტკიცებული არ არის და ვერ მიდის. ელჩი არ იყო წასული, სწორედ იმ დღეს დაამტკიცეს აქ, როცა იქ უკვე კენჯისღრა შედგა, რაც იმას ნიშნავს, რომ ილუზია იმისა, რომ მარტო ელჩი მუშაობს და ეს არ ფსარნიშნავს იქ საელჩო, რომელიც მომართული იყო და წინა ელჩი, რომელიც დიდი ხანი ამაზე მუშაობდა, მე ბატონ კახალომა ეს გულისხმობ, რომ ეს ძალიან ეფექტური და შედეგის მომტანი იყო, კიდევ ერთხელ გამოჩნდა. ასე რომ თქმა იმისა, რომ რაღაცა წინა შემადგენლობა საელჩოსი თუ გადახალისებული არა მეოცნებე საელჩო ცუდი იყო და ახლა კარგი იქნება, იმიტომ რომ ყველაფერი შეიცვალა, ეს რასაკვირველია, სინამდვილეს არ შეეფერებოდა, შემიძლია გამოჩნდა მთელ ამ აქციაში. რაც მთავარია, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ მივიღეთ ასეთი კარგი სერიოზულად მხარდაჭერილი რეზოლუცია იმ ქვეყნებისგანაც კი, რომელიც ადრე ან თავს არ იძებდნენ, ან საერთოდ არ მონაწილეობდნენ, ან თავს იკავებდნენ კენჭისყრაში. აი შემიძლია თქვა ამ ფაქტთან დაკავშირებით. ოტობაიაში მე მგონი პროცესები. საშინელი ამბავია, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან სერიოზული მოვლენაა. მე არ მგონი, რომ ამას ასეთივე ვინმემ შეძლოს, რომ წვრილმანის შეფასება მიცეს, ისეთი წვრილმანისა, როგორც მიეცა რამდენიმე პოლიტიკური პირის მიერ საზღვრის გადმოწევას, ეს არანაკლები დანაშაულია. არის უკვე მოტაცებები უკვე არა ცხინვალის რეგიონის, არამედ უკვე აფხაზეთის ტერიტორიაზე, პირდაპირ ქართული სოფლიდან, და მათ შორის ერთ-ერთი ადამიანი მე რამდენად ვიცი გამოიქცა, თუ არ ცდები და მას გამოყვა და გამოეკიდა 12 კაციანი რუსული შეიარაღებული სამხედრო ჯგუფი მესაზღვრეების, ანუ პირდაპირ ასე ვთქვათ ФСБ-ს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის სპეცსამსახური იცავს პირდაპირ საზღვარს, რომელსაც თვითონ უწოდებენ ან და იმ სამდემარკაციო ხაზს, რომელიც გაავლეს შუა საქართველოში ენგურის ხიდზე. ეს იმას ნიშნავს, რომ იქ ძალიან მოსუსტებულია კონტროლი ჩვენი ძალოვანების მხრიდან. როგორც აჩანს, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, ანუ დაახლოებით რაღაც ისეთი პროცესია იქ შესასწავლი, ისეთი პროცესი ხდება შესასწავლი ეს ამბავი, როგორც აქ დიცის შემთხვევაში მოხდა, როდესაც
შეერაღებული ომონელთა ჩვენი ქართველი ჯარისკაცები გამოიყვანეს იქ, რომ გამაღიზიანებელი არ იყოს და საერთოდ ეს ძახილი გამაღიზიანებელი არ იყოს, ნელ-ნელა დიდი შანსია, რომ გადაიქცეს პირდაპირ ასეთ მოვლენად, რომ ჩვენ უთმობთ და უთმობთ, ვაძლევთ კიდევ უფრო მეტი თავხედობის საშუალებას და უფლებას ამ რუს მესაზღვრეებს, რუს ФСБ-ს თანამშრომლებს. გასაგებია მიზანი რაც არის ამ ყველაფრისა, ეს არის დაკნინება საქართველოსი, ეს არის ქართული სახელმწიფოს სისუსტის ჩვენება, ეს არის იმგვარი ემოციების გამოწვევა საზოგადოებაში, რომ ხო ხედავთ რას გვიშვებიან, ჩვენ არაფრის გამკეთებელი არა ვართ და ჩემ და სამწუხაროდ ეს არის პირდაპირ ლაკმუსის ქაღალდი, გამოვლენა იმ პოლიტიკისა, რომელსაც შესაბამისი მინისტრი და რამდენიმე მასთან ერთად მყოფი პოლიტიკური პირი მართველი პარტიიდან ამბობს, რომ ჩვენ არ უნდა უპასუხოთ არავითარი ქართულები, ჩვენ ყველაფერი უნდა მოვითვინოთ, ჩვენ უნდა გავიღიმოთ, ჩვენ არ გვეკადრება და არ გვეგების რაიმე პასუხის გაცემა. ეს ყველაფერი გამოიწვევს ძალიან სერიოზულ ფსიქოლოგიურ და რეალურ პოლიტიკურ ზიანს ქართული სახელმწიფოების ქსოვილში, ქართული სახელმწიფოების სხეულში. შემხვედრი ნაბიჯი უნდა იყოს ის, რაც მენამდენად ვიცი მანამდე იყო, იყო აკონ სერიოზული ჯგუფები, რომლებიც სრულებით დაშვებით იმ დამკვირვებლებისა, რომლებიც არსებობენ და იციან, იცავენ აქეთ ტერიტორიას და არავის არ მერემ ვერ მიცემდა თავის თავს ამ თავხედობის უფლებას, რომ დამჯდარიყო ბრონეტრანსპორტერზე 12 კაცი, შემოვარდნილიყო ქართულ სოფელში საზღვრის ევრადაქეთ, შემოვარდნილიყო ვიღაცების ეზოში და იქ დაეწყო ძებნა, სად არის ეს კაცი, რომელიც ჩვენ გამოგვექცა. ამ თავხედობას შეძლებს მაშინ ხულიგანი, და მე ხულიგანს უწოდებ, ეს მესაზღვრე ხულიგანია, ხოლოდ მაშინ, როცა იცის, რომ აქედან არაფერი არ შეხვდება. ანუ აქედან მოსუსტებულია როგორც პოლიტიკური ნება, ასე რეალური ძალოვანი სტრუქტურა, რომელმაც შეიძლება ეს ყველაფერი დაიცვას. ეს არის ძალიან სახიფათო რამ. ქართულმა სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ის, რასაც აკეთებდა, უნდა იყოს ძალიან ფხიზლად, უნდა იყოს ძალიან მობილიზებული და უნდა იყოს მობილიზებული ყველა დონეზე, მათ შორის სასაკვირელია დიპლომატიის დონეზე. ეს უნდა იყოს ძალიან სერიოზული განგაში ყველასე შემთხვევაში. სერიოზული განგაში არა ისე, რომ თარიღები დავთქვათ, რომელ შეხვედრაზე მიდა სიტყვის და ერთმანეთში აურიოთ შეხვედრა, სადაც ღვინის რაოდენობა მასავით რა ქვია დომინოსავით თამაშდება, ამას შეუშვებ, იმას არა, დუგლაძე კაია, ასკანელი არა. ეს კი არ არის გასო მოლაპარაკების პრინციპი. მოლაპარაკების პრინციპია, რომ არ შეიძლება მიეცეს რომელიმე სახელმწიფოს, რომელიც არ ღვევს მთლიანად დადებულ ევროპულ, ევროპის ეგიდით დადებულ ხელშეკრულებას, კიდევ თავხედობის უფლება, რომ არ ღვიოს და არ ღვიოს მეორე ქვეყნის სუვერენიტეტი ასეთი უხეში, თუნდაც გართულებულ ვითარებაში ასეთი უხეში ფორმით. ეს უნდა იყოს მუდმივი მუშაობა ყველასი ადგილიდან დაწყებული, დამთავრებული ბუნებრივია დიპლომატიური სამსახურებით. ნუ არ ვიცი, ყველაფერი შეიძლება ვთქვათ, როგორც ამბობენ, ქოთანს ნებისმიერი მხრიდან მოაბა ყური, მაგრამ ეს ყური რა საჭირო, რასაც თქვენ ახლა მიყვებით, რომ ასე ამბობს თურმე ჩვენი ერთ-ერთი მინისტრი, ეს რა საჭირო მე არ მესმის. რას ნიშნავს უნდა, რომ დაგაჯინოს ამაზე მოსალაპარაკებლად? ნუ დაждები ამაზე მოსალაპარაკებლად, საერთოდ ნუ დაждები, ნუ სხვა რამეზე მოსალაპარაკებლად, ანდა თუ დაждები მოსალაპარაკე იქ, სადაც არის ამის ფორმატი. ეს არ არის საჭირო ამისათვის, ცალკე ლაპარაკი ევროსაბჭოში დელეგაციის ხელმძღვანელებს შორის, ჩუმად ისე რომ არანაირი რას ლაპარაკობ, არ არის საჭირო ჩუმი ემისრების გაშვება მოსკოვში და ჩუმი ემისრების შეკვეთების მიღება აქა, არ არის საჭირო ჩუმი მოლაპარაკებები, ვთქვათ, რომელსაც ქვია ღვინის და ვაშლის მოლაპარაკება, უნდა იყოს მოლაპარაკება იქ, სადაც არის, ეს არის ჟენევის ფორმატი. ჟენევის ფორმატში ჩვენ არ ვართ მარტო იქ, ვერავითარ თავხედობას ვერავინ ვერ ჩაიდეს, იმიტომ რომ იმას უყურებს ამერიკა, უყურებს ევროპა, უყურებს ეუთო, უყურებს უამრავი ორგანიზაცია, ვინც არის ჩვენთან ერთად. ჩვენ იმიტომ გვაინტერესებდა ჟენევის ხელშეკრულების, ჟენევის ფორმატი, რომ ეს არის ის ადგილი, სადაც შენ არ ხარ მარტო რუსეთთან. ყველა, ვინც რჩება მარტო რუსეთთან, მით უმეტეს პატარა და სუსტი ქვეყანა, რჩება წაგებული.
იმიტომ რომ ეს არის სრულებით ცინიკური, სრულებით პოლიტიკურად თავხედი პირდაპირაზე ვიტყვი ქვეყანა, რომელიც ყოველთვის თილოს მიაღწიოს შენი დამცირების ხარზე თავის წარმატებას. შენი ვიყოთ რა თქვენ კი არა მე პარტნიორი დამცირების ხარზე. ვერ რომელიმე მითხრათ რა? ბინა? ვიზგულის მო? Ну, я мистрес ის დადიან და მიაქვს მოაქვს ამბები. ყოველდღიური რეაქციები, იქიდან კარასენი რაღაცა წვება ჩვენ ასე გვითხრეს და ჩვენ ისევე უბნებით. ეს არ არის ეთყობა მარტო ზურაბაში, კი არის კიდე რაღაცა. ეხლა მე გამძიებელი ხარ, რომ დიო ვინ მიდი და ვინ მოდი და არც გააგარებს საქმე და მინისტრი ვარ, რომ მემაბარებდნენ აგარებს. მე მომხრ აღშკარად არის კომუნიკაცია, რომელიც აბა როგორ შეიძლება, რომ უცებ პარლამენტში მთელი პოლიტიკური ჯგუფი ითხოვდეს ისეთ ცვლილებას კანონში და მინისტრის ხელმძღვანელობით სწორედ ინტეგრაციის და ინტეგრაციის მინისტრის ხელმძღვანელობით, რომელსაც კარასინი მე როგორც მოთხოვნას ახმაურებს. ესე იგი არის ხო იმის რევიშვაში დადიან. როგორ შეიძლება ისთქვა რაც იმას უნდა ზუსტად იმ სიტყვებით. თქვა რომ გინა თუ არა შეცვალო უნდა კანონი ოკუპაციის შესახებ. რატო ხდება ესა? ვიღაცა მიიტანა და მოიტანა ხო ამბობ. შეიძლება ხა ფიზიკურად არ ამერმოძროს, ტელეფონი არსებობს ამისთვის და ინტერნეტი. შეიძლება გააგზავნო და გამოაგზავნო ლაპარაკი. რაღაცას მეკითხებით უკვე საერთოდ. ო, რასაკვირველია. რასაკვირველია, ეს არის გარკვეული თავდახრის პოლიტიკა, ეს პოლიტიკა გასაგებია რომ გარეგნულად სურვილით მე არ მომხრო ეს არის რაღაცა ხალათი, მაგრამ სურვილია იმისა რომ მოხდეს რაღაც გაუშვათ გაუმჯობესება. მაგრამ რა ვიცი, მე ჩემს მოგახსენებს და მე არა ვარ ამასში მარტო. ძალიან ბევრი ქვეყანა, ბევრი ვითარება, ბევრი დიპლომატია დამარცხებულა მარტო იმის გამო რომ არ გაუთვალისწინებიათ რეალურად რა არის რუსეთი და რას ნიშნავს რუსეთთან მოლაპარაკება. ეს არის სრულებით ეგოისტური და ცინიკური პოლიტიკური სისტემა. გავჩერდები, თორე დაიშალა რაღაცა ვინტები ცვივა, უბედურება მოძრა რაღაცა. არ ვიცი, ხა ნუეგე, იცით რაღაცა. იცით რაღაცა იუმორისტული მოთხრობები მაქვს ეგეთი წაკითხული ბევრი რა ბავშვობაში. ხო, ნუ აღმოაჩინეს, მე რა ვიცი, აღმოაჩინეს თუ ჩადეს, მე არ მესმის რა არის, საერთოდ რაღაც აღმოაჩინეს და ხო, ნუ არა, კადრები გავრცელდება, დადებ შვილო, კას ჩადებ, იგი არის და იცხირო, იგი არის, აღმოაჩინეს. არ ვიცი მე. რა ვიცი, ვერ გეტყვი, აბა რა. მე უკვე მეცინება ცოტა, იმიტომ რომ გავს რაღაც გძელ ხას დაწყებულს იმ, რა ქვია, ტალიბების გავრცელებული ჯიჰადიდან, რომელიც აღმოჩნდა, რომ აშკარად თბილისში გაკეთებულია, იმიტომ რომ საერთოდ არაფერი საერთო ჯიჰადის კულტურასთან მაგას არ გააჩნია. რაღაცა ერთი მზადდება, რაღაცა ეთყობა რამდენიმე ნაბიჯიან და არის რაღაც ჩანაფიქრი ეგეთი იდეოლოგიური, რომ ესეთი რაღაცები დაბრალდეს, რომ იქ რაღაცა კომპრომატები კას შეეწყო, მე რაღაცა ავიში კიდე სად შეიძლება რამე შეეწყოს რაღაც. საქართველოში შეიძლება აღმოჩნდეს ვიღაცა ჩამომჯდარი ინფორმატორი და რა ვიცი რაღაცა ეგეთი. რა შვილო მითხარ? სამების ფაქტები ხო გვაჩვენა ბატონმა ბედუკაძემ ხო გაამზადა. ვერ გეტყვით ახ რა ვიცი მე შეიძლება. არ ვიცი შეიძლება იყოს მართლა იპოვეს რაღაცა, მაგრამ აფორმებენ ესე უკვე გამოკლეულია ვის ეკუთნის, ვინ გავრცელა. ხო, მაგრამ უკვე ითქვა რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის? გესმით რა შეიძლება საქმე? არ შეიძლება იმ დილას როცა იპოვე მიაყოლო რომ არის პირდაპირ ადრესი დაადო ვისია. სახელი და გვარიედო სავიზიტო ბარათი ჩადოში გვინმე ბანკის ანგარიშზე ქონდა გაჩერებული ეს ყველაფერი. ნუ ახლა ნახოთ რა. გამოიკლებენ თუ ვინმესია დაისაჯოს თუ არ არის. ასე განზოგადებულად მე მაეჭვებს. მე გეტყვით რა მაეჭვებს. მოგახსენებ რა. არ შემიძლია ხმა ხალხო ეს ხმაურში არ შემიძლია ლაპარაკო. წავალ მე და თუ გნებავს ერთმანეთში ამდენი გნებავს ილაპარაკეს მე. თუ მე მეკითხებით მე დამიგდეთ პური რა. არ შეიძლება რომ ბრალდებით ასეთი ბრალდები დაიწყო რა ეს გავს ძალიან მოტივირებულ ბრალდებას. სხვა საქმე როცა შესწავლილი იქნება, მე ვნახოთ რა იქნება, მაგრამ რამდენიმე ასეთი მოტივირებული ბრალდება, უმოტივირებული ბრალდება ვნახეთ და აღმოჩნდა ყველა თქვილი. ძალიან ძნელია ხო ამის დაჯერება ასე უცხო. მე არ ვიცი, არ გამიგია არასდროს რამე კასრების ამბავი. ვისმენ ახლა პირველად გავიგე აქ დღეს გამოუცხადები. ანუ აქამდე არ გამიგია რომ ვინმე კასრებში დებს რაღაც წამების კასეტებს და მალავს სადმე. რა თქმა უნდა კასრი. კასრი რა იდეა არის?
გარაში დაედო რა, კაცში ჩადო მიწაში რა არის. რაღაცა ღვინის დაწურვას აკავს უფრო რა, ან დაუნდგარ ჭაჭას. არის კიდე შეკითხვა?